GTA X-ის ტრეილერი გამოსულია. Მომართლატო. Და დარწმუნებული ვარო უკვე ნანახიც გაქვს. Მაგრამ მე რომ გითხრა რომ სანამ ტრეილერს ნახავდი, უკვე მანამდე გაქვს ეს ყველაფერი ნანახი. ოღონდ რეალურ ცხოვრებაში. ვერ მივხვდი ხო რას გეუბნები. Კარგი. აგიხსნი. Ანუ ეს ყველაფერი ტრეილერი, რაც ნახე. Უკვე აქამდე გაქვს ნანახი. ოღონდ რეალურ ცხოვრებაში. Ეგ იყო ჩვეულებრივი ტროლი. Darci ce-mi dai tot bolul unde da, alchis necola pers. Manam de kip modi șeuhedot trailers, ertat da, ragat de talep stau a cuirdet. Da merek i alchis necola pers. Eiu. Și de pe gole! Da, piruel, rasat suhedot, aris ai ragat sa ute dizdi de buli grafica. Tila, gam tenia, da, ucau hedot, ragat sa ai. Ai vabșe schoaisare, detalizația, tamers. Cargi, maga schoaisare, maga mi se zgavi toalisi într-o, esari schoaisare, maga mi se zgavi traileri. Ციხე, გასაგებია. Და მთავარი გმირი, ლუსია. Თუ დავაკვირდებით მარჯნივ, აი აქ ხედავ მარჯნივ. Აქ რას ხედავთ? Ხედავთ სურათს, სავარაუდოდ ლუსია არის თავის ოჯახთან ერთად. Didi albatobit, diah, nu, tihe și eu, surat, idar, azi, mona trebuie să momenti, a cargi. Do you know why you're here? Ici tu ara turatum harak, diah, albatim toro argami martla. Shemne kat za hedaut. Opa, shemne kadri. Ese ghi aket martchnu hedaut delfineps. Anu e sucu, uhte bitho, rato. Anu e toro delfine bikne bian, sa tamașo și rat kmaunda. Da, akide ras hedaut. Zvigeni. Ho, zvigeni, diah. Da, ყველაზე, ყველაზე პირველი რაც თვალებში მომხვდა, აი ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრი ცივილიზაცია არის პლიაჟზე. Ძალიან ბევრი, ეს ნიშნავს იმას, რომ GTA 6-ში იქნება, აი რაღაც გატენილი იქნება მოკლედ რა, რაც მომენტ კი არა კარგია. Კარგი, შემდეგი. აი ამას დავაკვირდეთ აუცილებლად. Წკაფ. Აი ხედავთ ზემოთ, აი ეს, აქ რა წერია? 9-1-9. Anu, ar vici, magram ro dava pixirot, raga modis. Sare tot America și rogura reho, anu, ger modis tve, mere modis ra ricui, aramet ricui, tve da mere celi. Hoda, tu dava pixirot, alba ti mazgo une bian ro, raga modis, este ki tchra, erti, tchra. Anu, me tchre tve da, me tchra mete dre. Anu, septembrie, tchra mete septembrie, albat gamova tamashim, rusa gamova, ar vici, albat, șemdegi, rasat stava kurdet. Opa! Amas tu dava kurdebit, ragața mhriu, ai vapsi schua ragața i chteba, ai titkos da ai RD ori, da? Ara? Aru, ești mi ragața i chteba, tu bada mitova. Da, ai eset, da, ai zusat aeg momentit, aeg momentit. Ezegi raz hedaut, schoveleb hedaut, ak niang hedaut, ez nișa simas rom savara udot ki arada nadiruba ikneba ogon ta itzanza, nu te didebuli, ისე შევეხებით R2-ს, მაგაზე უკეთესი უნდა იყოს, მე მგონი წესი და რიგით. Კარგი. Შემდეგი რას ხედავთ? ისევ და ისევ ხედავთ ძალიან ბევრ ცივილიზაციას და აგ მარჯნივ თუ დავაკვირდებით, ტიპი ნახე რა ასაკეთებს ეს პარაზიტი, სურაც უღებს ამ ქალბატონს. ხო, ბაზარი არა. Კარგი, შემდეგი, აქ რავი, ისეთი არაფერს ხედავთ. Nu, ისევ და ისევ, ანუ ძალიან ბევრი ცივილიზაცია, რაც მომით კარგია. Აქეთ გასაგებია. Აქ ისევ და ისევ, სავარაუდოდ ეს არ ამგონია, რომ ლუსია იყოს, ანუ თავარი გმირი, აი ეს გოგონა. Вообще просто ვიღაცა ტიპია რა, ანუ ვიღაცა ტიპშა უბრალოდ და აქედან კიდე ვიღაცა ტიპი უბრალოდ უღებს. უღებს რას? კამერას, ან ლაივში არის ჩართული. ეს ნიშნავს იმას, რომ GTA 6-ში გველდება აგრეთვე რაღაცა აქტიური სოციალური ქსელი გველოდება რა, აი როგორც მაგალითად ეხა TikTok-ი და ასე შემდეგ რაღაცა მაგდაგვარი იქნება, იმიტომ რომ GTA 5-იც არის, მაგრამ ეს ლაივ სტრიმები და რაღაცა არ არის GTA 5-ში და აქ სავარაუდოდ რატომაც გონია რომ იქნება. Და რაც შეეხება ამ გოგონას, ეს ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეები, ანუ აი ეს ღია ტიპები იქნებიან, ხვდები, აი შეიძლება პროს სადაც გაიარო და ვიღაცები აი ესე პროსტა გააჯაზონ თავის პონჩში. იმიტომ რომ აი ბევრჯერ დავაკვირდი ამ გოგონას და ეს არ არის მთავარი გმირი. უეჭველი არ არის. მე რა რო შავგრემანია და იცით შავგრემანია, მაგრამ არ არის.
ჩემი აზრია ეგ. კარგი. შემდეგაც რასხედოთ, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ტიუნინგი გველუდება, ტიუნინგი ყველას როგ უყურს ძალიან რაღაც საშინლად, იმიტომ რომ აქ უკვე ხედავთ ხო, როგორი მანქანები გვხვდება აგემ მარჯნულ რო დავაკვირდეთ. ტუსოვკა, შმუსოვკა, ანუ ტიუნინგია რა. ანუ გვეუბნება რომ ტიუნინგი იქნება კამფეტური, უეჭველი კამფეტური. აქ ისევ და ისევ ხედავთ იმას, რომ ღამის ცხოვრება იქნება ძალიან იდეალური აქ, ანუ ძალიან მაგრად გაერთობი. მარცხნივ თუ დავაკვირდებით, ხედავთ ანუ რაც ხდება, აგრეთვე მარჯვნივ, მარცხნივ, მარჯვნივ, წინ, უკან, ყველგან რაღაცა ხდება. ხო, ნუ აგ ვიღაცის დაბადების დღეა სავარაუდოდ, იმიტომ რომ შამპანიური უკავია, ხო? ხო, შამპანიურია. აგ რას ხედავ? აი დეტალიზაცია აქ თამაშ რაღაცა იდეალური. Ну, გასაგებია, რომ ტრეილერია და მაინც ხო ხდები რაღაცებს, მაინც ეშვებია, მაგრამ ნუ მე მგონი ჯიგარი გრაფიკა უნდა კონდეს. რას ხედავთ აქ? აქ საბოროდოთ განგსტერები არიან, საბოროდოთ კი არა დია, ანუ განგსტათები უეჭველი იქნება. ოპა, აი ეს, თუ თავად ფიქსირებთ აი მაშინას, მე მგონი ყველას გვეცნობა ეს მაშინა, Vice City, ყველას გვეცნობა და თვითონ აი ეს ადგილიც მე მგონი ძალიან ბევრს გვეცნობა, თუნდაც ეს განათებები, ხო? ანუ მარცხენა გზას რო დავაფიქსიროთ რა, აი აგე აი ამ განათებებს. მე მგონი ბევრს გვეცნობა და კიდე ერთი დეტალი ერასს დავაკვირდე, ნახე, ტიპი ზის. ანუ ზის სავარაუდოდ ფულ სითხობს. და დიდი ალბათობით ეგეთი რაღაცაც იქნება რა თამაში, ხო ხდები ეს გაჭირვებულები და ასე შემდეგ, მაგრამ ბლინ აკ ვაიცი მაიამში, ნუ ალბათ არ ვიცი, კარგი. და აქ ნუ რა თქმა უნდა ისევ და ისევ რო რამის კლუბები და აი აქ რო დავაკვირდეთ, შეხედე, ეს არის საერთოდ უკვე მეორე პატარა ქალაქი, ხო ასე ვთქვათ, ანუ რამხელა ქალაქი იქნება. კი, ბაზარი არა, ვაიციტია, მაგრამ ვაიციტი არის ერთ-ერთი პატარა ქალაქი, თვითონ შტატი არის, ჯანდაბა დამოვიწდა, ლეზე იწება რაღაც, ანუ იმის თქმა მინდა, რომ მარტო ვაიციტი არ არის აქ, ვაიციტი არის უბრალოდ ქალაქის პატარა ნაწილი, მიხვდი? აი აქ რო დავაკვირდეთ, ეს ვაფშე სხვა თემა არის. აი აქ ხედავ ზევით სადაც ადის, ანუ აქედან სადღაც სხვაგან გადადიხარ და აქ თუ დავაფიქსირებთ, ხიდი ბოლომდე არ არის ან გაკეთებული ან გატეხილი. აი აქ რო დააკვირდე და აი აქ ვერ გეტყვი, იმიტომ რომ არ ჩანს, ან რჩtildeა ან აქაც არ არის. Ну, შესაძლებელი იქნება, რომ შეიძლება მისია იყოს ისეთი, რომ აქეან იქ უნდა გადავხდეთ ან რაღაცა მაგდაგვარი. მეორე კიდე თვალში რაც ხდება, სატვირთო ნავს ხედავთ, აგე აი აქეთ მარცხნივ, დიდი ალბათობით უკვე მისიაც გვექნება ეგეთი, უეჭველი უნდა იყოს ეგეთი მისია, იმიტომ რომ სატვირთო ნავი, ანუ ასე ხარ ამხელა არის და რაღაც საინტერესო გველდება. და ძალიან დიდი ხიდია, იმიტომ რომ მაგნებს რო დააკვირდი, ანუ ზემოდან შეხედე რა პატარა მაშინებია და ანუ თვითონ ხიდი რამხელა არის და წარმოიდგინე თვითონ ეს პატარა ქალაქი რაღა პატარა, ანუ დიდია პროს აქედან ჩანს რო პატარა. კარგი, შემდეგი აქ ხედავთ ისევ ტუსოვკა, ჩიკი პიკი და ასე შემდეგ. და ნუ ხო ვაიციტი აგე აქ ისევ ლაივი აქ ვიღაცას ჩართული. აგ რას ხედავთ? აგ მაგარ აპასნის სიტუაციას ხედავთ? ბაზარი არა, ანუ ის ნიშნავს იმას, რომ ესენ ჩვეულებრივად ივლიან ალბათ ქუჩაში, თავის პონჩი და ასე შემდეგ. აქაც ხედავთ, რომ გოგო ერთობა თან მაგარს ერთობა, კი ბატონო. დრიფტი ისევ ლაივი, ისევ და ისევ ნიანგი. აქ პირველ სახიდან ხედავთ, ანუ კამერა არის სავარაუდოდ, ხო, ჩართული, იმიტომ რომ აი მარჯვნივ რო დავაკვირდეთ, რაღაც ციფრები წერია. სავარაუდოდ კამერა არის ჩართული და პირველ სახიდან ხედავთ, რაც ხდება. აქ ისევ ლაივია ჩართული, აქაც აქ სიფსიხე. დიახ. Well, look who's back. და მეორე მთავარი გმირი აი ეს ტიპია, რომელსაც Jason აქვია. დიახ, იყო აგრეთვე საუბრები, ჭორები, რომ დაძმანი არიან, ანუ ეს ლუსი და ჯეისონა დაძმანი არიან, მაგრამ არა. რატო არა, ბოლომდე დავჩედა, ვნახოთ. და აქ კიდე რას ხედავთ? ერთი წამით აქ ხედავთ ავარიას, ხედავთ სერიოზულ ავარიას, ხო? დიდი ალბათობით რა ძარცვა მოხდა და ასე შემდეგ. კარგი.
Так, აქედან გამომდინარე, პირველ შეხედულებიდან შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ანუ გვექნება აგრეთვე იმის საშუალება, რომ ტატუები, შმატუები და ნუ ეგ მე მგონი არავის არ გაგვიკვირდება, იმიტომ რომ GTA 5-იც იყო, მაგრამ ბოლომდე დარჩი აუცილებლად, აუცილებლად. Так, байкерები და აქ უკვე ხედავთ ისე დრიფტს. Ai am moment să găune bude, ai moment cu găune, ai măsru, s-a vorodot, este ni ararian dați mani. Didi albatobit, didi albatobit, era ho, și cu rebule bi ichnebien. Am ho, i horai, că ce orebiro, dați mani ichnebien, dați mani arian. Este tavaric mirebi, mai grea, mai scadre, i măsru, ne baro, aza. Și cu rebule bi arian, am umbrat partnerebi, ar fi sirul, zgina, dar oricum, pact, iar o dați mani ararian. Zemul danazis, ho? Da, vse. Ac moi sau brez țanut imagiz de da, dau că țarțua ze gadian. Tak. Da, egar izda ec. So, gamua oriatas ozda hut țels GTA 6. Echlaki gada uidet uelaze sipsiheze. Ძალიან ბევრი რო არ ვისაუბრო ზედა მხარეს, თქვენ ხედავთ რეალურ კადრებს, ქვედა მხარე კიდე GTA 6-ის ტრეილერიდან. Დიახ, დიახ. Ეს არის უბრალოდ ყველაზე აქტუალური, ასე ვთქვათ, მიმები ამერიკაში, რაც იყო და მაიამში. Მაგალითად, ამ ტიპს ეძახიან მაიამის ჯოკერი. Ეს კიდე კადრი არის გადაღებული აგრეთვე მაიამში, გოგო დათრა და ავიდა მანქნის კრეშაზე და ესე ცეკვა დაიწყო. Და თრეილერში ცუცად მაგას განახებენ. ეს კიდე მოხდა ამერიკაში, როცა ნიანგი შაესე მოძრაობდა მარკეტებში და ქუჩაში. Და ესეც ამერიკაში მოხდა, როცა ნიანგი დაიჭირეს ერთ-ერთ ოჯახის ბასეინში, ასე ვთქვა და ტრეილერში რას ხედავთ, დიახ, უცად ამას. აქ კიდევ ხედავთ იმას, რომ ამერიკაში იყო რეალურად ესეთი კადრი, სადაც კაცი ტიტველა გამოვიდა გარე და შლანგი ეკავა. აქ იგივეს ხედავთ ტალახიან კამანდას და ტრეილერში ზუსტად ეგ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ უმეტესობა არის უბრალოდ ცხოვრებიდან ამოღებული მომენტები და ჩასვეს როგორც ტრეილერი. დიახ, დიახ.